მე არ მოვითხოვდა არ მივიღებ ჩემი პარტიის ნომინაციას კიდევ ერთი ვადით თქვენი პრეზიდენტის პოსტზე. 1968 წელს პრეზიდენტმა ლინდონ ჯონსონმა მოულოდნელი განცხადება გააკეთა და თქვა, რომ მეორე ვადით პრეზიდენტობისთვის არ იბრძოლებდა. 56 წლის შემდეგ იმავე ოთახში, თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტში, პრეზიდენტმა ბაიდენმა განმარტა, რატომ გადაწყვიტა საარჩევნო რბოლას გამოთიშვლოდა. არის დრო და ადგილი ახალი, ახალგაზრდული ხმებისთვის და ეს დრო და ადგილი ახლაა. პრეზიდენტობის ბოლო წელს პრეზიდენტ ჯონსონის მსგავსად პრეზიდენტი ბაიდენი ნაკლებად პოპულარულია. ჯონსონის გადაწყვეტილების შემდეგ მისმა დაყოფილმა პარტიამ საბოლოოდ კანდიდატად ვიცე-პრეზიდენტი ჰუბერტ ჰამფრი შეარჩია. მზად ვარ ჩვენს ქვეყანას უწინამძღვრა. 1968 წელს ამომრჩეველთა უმრავლესობა ასე არ ფიქრობდა და დემოკრატი კანდიდატის ნაცვლად რესპუბლიკელი რიჩარდ ნიქსონი აირჩია. დღეს დემოკრატები თავისი ვიცე-პრეზიდენტის ირგვლივ სწრაფად გაერთიანდნენ. ასე რომ ამ რბოლის იმპულსი იცვლება. ვირჯინიის უნივერსიტეტის საპრეზიდენტო კვლევების პროფესორი მიიჩნევს, რომ ამან კამალა ჰარის ხელი შეუწყო დემოკრატიული პარტიის ძალისხმევაში. საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის კანდიდატი, ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი დაამარცხოს. ჰამფრისგან განსხვავებით, ყოველ შემთხვევაში ამ მომენტისთვის მან ნამდვილად შეძლო არაპოპულარობისგან დისტანცირება, საკუთარი პოლიტიკური იდენტობის ჩამოყალიბება და არჩევნების იმპულსის რეალურად შეცვლა. ცოტა ხნის წინ ჯონსონის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, რომ აღფრთოვანებული იყო ჯონსონის საჯარო სამსახურის კარიერით, ტეხასის სკოლის მასწავლებლობიდან სენატორობამდე, შემდეგ ვიცე-პრეზიდენტობიდან პრეზიდენტობამდე. მისი ფილოსოფია მარტივი იყო. დიდებულ საზოგადოებაში უკან მოტოვებული არავინ უნდა იყოს. ჯონსონის მიღწევები, სამოქალაქო და ხმის უფლებების შესახებ კანონები, სოციალური კეთილდღეობის პროგრამები, სკოლების ფედერალური დაფინანსება, ვიეტნამის ომმა დაჩრდილა. თუმცა ბოლო წლებში ის ამერიკის 46 პრეზიდენტ შორის ისტორიკოსთა რეიტინგული სიის პირველ მეოთხედში მოხვდა. ვირჯინიის უნივერსიტეტის პროფესორის თქმით, ჯო ბაიდენი 46 პრეზიდენტი და ამახსოვრდებათ ავღანეთიდან ჯარების ქაოტური გამოყვანით, ასევე კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ ბრძოლით და ამერიკის ინდუსტრიული ბაზის აღორძინების ინიციატივებით. მისი თქმით, ბაიდენის უფრო ფართო მემკვიდრეობა შეიძლება დამოკიდებული იყოს უკრაინასა და ახლო აღმოსავლეთში მისი დაუმთავრებელი დიპლომატიის ბედზე. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, გაიზრდება თუ არა მისი მიღწევები დროთა განმავლობაში და გადაფარავს თუ არა ჩავარდნებს. ეს განსაზღვრავს მის ისტორიულ მემკვიდრეობას და მის ადგილს ამერიკის პრეზიდენტებს შორის. ლინდონ ჯონსონი და ჯო ბაიდენი არ არიან ერთადერთი არჩეული პრეზიდენტები, რომლებმაც გადაწყვიტეს მეორე ვადისთვის აღარ ებრძოლათ. 1859 წელს ასე მოიქცა ჯეიმს პოლკი. ასე მოხდა ჯეიმს ბიუკენენის შემთხვევაში, როცა ქვეყანა სამოქალაქო ომისკენ მიდიოდა. მეოცე საუკუნეში იგივე გადაწყვეტილება მიიღეს კელვინ კულიჯმა და ჰარი ტრუმენმაც. ქართლოს შარაშენიძე, სტივ ჰერმანი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.